თვითონ პროექტი შედგება რამდენიმე კომპონენტისაგან, გარდა იმ პრაქტიკული კომპონენტისა, რომელსაც ახლა თქვენ დღეს ხართ ამ ინდორში აკვირდებით თუ რა გაკეთდა პროექტის ფარგლებში. პროექტი მოიცავს საკანონმდებლო და ინსტიტუციონალური ბაზის გაუმჯობესებას საქართველოში, რომლის ფარგლებში საძოვრების მართვის კუთხით ამ კომპონენტის ფარგლებში დამუშავდა კონცეფცია, პოლიტიკა საძოვრების მდგრადი მართვის პოლიტიკის კონცეფცია, ანუ შეთანხმდა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები და სხვა დაინტერესებული მხარეები, მათ შორის სამეცნიერო სექტორი, არასამთავრობო სექტორი და ასე შემდეგ, თუ რა ხედვა, როგორ წარმოუდგენიათ საქართველოში, რომ სამომავლოდ როგორ უნდა მოხდეს საძოვრების მართვა და აი ამ დოკუმენტის საფუძველზე ახლა მუშავდება კანონპროექტი საძოვრების მართვის შესახებ. მეორე კომპონენტის ფარგლებში შემუშავდა, ეს უფრო მეტად არის პრაქტიკული კომპონენტი, თუმცა არის მას თეორიული ნაწილიც. ეს არის მაგალითად საძოვრების შეფასება, პროექტის დახმარებით შემუშავდა საძოვრების შეფასების მეთოდოლოგია და სამ საპილოტო მუნიციპალიტეტში დაიტესტა, ასე ვთქვათ, ეს მეთოდოლოგია. ეს არის დმანისში, გურჯაანში და ნაში ყაზბეგში შეფასების შედეგები, საძოვრების შეფასების შედეგები, ანუ გამოვლინდა ტენდენცია ბოლო 20 წლის მანძილზე, სად აღინიშნება საძოვრების ტერიტორიაზე გაუმჯობესების ტენდენცია, სად აღინიშნება დეგრადაციის ტენდენცია და სად არის შედარებით უფრო სტაბილური